მშვიდობის ეს არის ქრონიკა 5 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გიყვებათ. გამოშვებაში ნახავთ. რუსული მხარის მიერ დაკავებული ქართველი მესაზღვრეები გაათავისუფლეს. ვაკის საბურთალოს პოლიციაში ზაზა სარალიძის გამოკითხვა დასრულდა. რუსული მხარის მიერ დაკავებული ქართველი მესაზღვრეები თავისუფლები არიან. ისინი ქართულ მხარეს დღეს გადმოსცეს. მესაზღვრეები ვერტფრენით ლაგოდეხში ცოტა ხნის წინ ჩაიყვანეს. ლევან ჩუგოშვილი მუშაობს ადგილზე და მისგან გავიგებთ მეტ ინფორმაციას. ლევან, მოახერხეთ თუ არა მესაზღვრეებთან გასაუბრება? თამთა ჯერჯერობით მესაზღვრეებს მედიასთან კომენტარები არ გაუკეთებიათ. ისინი რამდენიმე წუთის წინ სპეციალური ვერტფრენით გადმოიყვანეს იმ ტერიტორიიდან, სადაც 2 დღის წინ მოხდა მათი გატაცება და როგორც აღნიშნა, ისინი ამ დროისათვის იმყოფებიან უკვე ლაგოდეხში, თუმცა ჯერჯერობით დაკავებულ და მოგვიანებით გათავისუფლებულ მესაზღვრეებს მედიასთან კომენტარები არ გაუკეთებიათ. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, აქტიური მუშაობის შედეგად მოხერხდა რუსულ მხარესთან, რომ ეს 2 მესაზღვრე გადმოსცემოდა ქართულ მხარეს და სავარაუდოდ მოგვიანებით უკვე მას შემდეგ რაც თავად მესაზღვრეები გააკეთებენ მედიასთან კომენტარებს, ჩვენ გვეცოდინება უფრო მეტი, როგორ მოხდა მათი გატაცება. თუმცა ამ დროისათვის განსაკუთრებით საინტერესო არის ბუნებრივია ოფიციალური უწყებების განმარტებები ამ გატაცებასთან და დაკავებასთან დაკავშირებით და კონკრეტულად რა გარემოებებში და როგორ მოხდა 2 ქართველი მესაზღვრის დაკავება 2 დღის წინ. ჩემთან ერთად იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, სასაზღვრო პოლიციის უფროსი თემურ კეკელიძე, რომელიც ამ დროისათვის მედიასთან აკეთებს კომენტარს და მე მას ვთხოვ, რომ პირდაპირ ეთერში ქრონიკის ეთერშიც გააკეთოს განცხადება ამ დაკავებასთან დაკავშირებით. ბატონ თემურ, ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში, თუ შეიძლება დაგისვამთ პირდაპირ ეთერის რეჟიმში რამდენიმე კითხვას. როგორ მოხდა ამ 2 მესაზღვრის გატაცება? ჩვენ ოფიციალურად ვიცით, რომ ისინი დააკავეს რუსულმა მხარემ, თუმცა გვაინტერესებს კონკრეტულად რის შედეგად და როგორ მოხდა მათი დაკავება, იმიტომ რომ კითხვები ჩდება იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი მესაზღვრე ამ თანამდებობაზე მუშაობს 13 წლის განმავლობაში და სავარაუდოდ ის არ დაუშვებდა ისეთ შეცდომას, რომ შემთხვევით გადაეკვეთა საზღვარი და აი ამიტომ მომხდარიყო მისი დაკავება. როგორც უკვე მოგახსენეთ, საზღვრის საგუშაგო და მისასვლელი გარკვეული მონაკვეთი გადის საზღვრის ხაზთან ძალიან ახლოს. ამ მონაკვეთის გავლისას მათ შეჩერება მოხდა რუსი მესაზღვრეების ჯგუფის მიერ, რომელთა განცხადებითაც მათ დაარღვიეს საზღვარი და მოხდა მათი გადაყვანა უკვე რუსული მხარის საგუშაგოზე. ეს არის რუსული მხარის ოფიციალური პოზიცია, რომ მათ დაარღვიეს საზღვრის მონაკვეთი. როგორი არის ქართული მხარის თქვენი ოფიციალური მონაცემები ამასთან დაკავშირებით? ამ წუთში მიმდინარეობს ვითარებაში უფრო დეტალური შესწავლა, ამიტომ ამ ეტაპზე მე დეტალებისგან თავს შევიკავებ და ცოტა მოგვიანებით ალბათ ვისაუბროთ ამაზე, როცა გახდება სრული სიმართლე აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. კი ბატონო, რაც შეეხება თვითონ მესაზღვრეებს, ჩვენ ჯერჯერობით ისინი იმყოფებიან შენობაში, როგორც იცით და ვერ მოვახერხეთ მათთან გასაუბრება. თქვენ გქონდათ უკვე მათთან კომუნიკაცია. როგორი არის თვითონ მესაზღვრეების განმარტებები? ისევ და ისევ არ დასრულებულა მათთან საუბარი, ამიტომ როცა დასრულდება და მოხდება სრულად წარდგენა, ალბათ მაშინ უფრო მეტად გვექნება საფუძველი ვისაუბროთ იმაზე თუ რა მოხდა. თუმცა ამ დაკავებიდან გავიდა უკვე მესამე დღეა, ანუ პირველადი მონაცემები მაინც რომ გითხრათ, როგორი არის? მათი დაკავება მოხდა 27 ნოემბერს, 27 ივნისს, დღეს არა 29 ივნისი, დღეს შუა დღესდღეს მოხდა მათი გათავისუფლება. მაგის შემდგომ ვართ აქ და ხდება უკვე ვითარების მოკლება. ამიტომ ამ ეტაპზე მე არ გამაჩნია საკმარისი დეტალები, ანუ სრული დეტალები იმისათვის, რომ ამაზე ვისაუბრო. კი ბატონო, ჩვენ ნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება, რომ მიმდინარეობდა საზაფხულო საგუშაგოს მშენებლობა, თუ არ ვცდები, გახსნა ამ ტერიტორიაზე და სწორედ ამ დროს მოხდა აი ეს ინციდენტი. რას გულისხმობს კონკრეტულად აი საზაფხულო საგუშაგოს გახსნა და რა მომენტში მოხდა ამ 2 ადამიანის დაკავება? საზაფხულო საგუშაგოები იხსნება საზღვრის გარკვეულ მონაკვეთებზე, ეს არის დროებითი საგუშაგოები, რომლებიც ფუნქციონირებს მხოლოდ ზაფხულობით ან თოვლის დადგომამდე, შემოდგომის გარკვეული პერიოდი გახსნა არ მომხდარა, ამ მიზნით მიდიოდნენ და გადაადგილდებოდნენ შესაბამის პერიმეტრზე. ეს გადაადგილების პროცესში იქნა ისინი შეჩერებული რუსი მესაზღვრეების მიერ. კი ბატონო, რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ასევე წერია, რომ აქტიური მუშაობის შედეგად რუსულ მხარესთან მოხერხდა ამ 2 ადამიანის გათავისუფლება. კონკრეტულად აი ძალოვან უწყებას რა კომუნიკაცია ჰქონდა რუსულ მხარესთან და როგორ მოახერხეთ თქვენ, რომ ეს 2 მესაზღვრე დაბრუნებოდა ქართულ მხარეს?
მე მაინც თავშევი გავაბდე დეტალებისგან კომუნიკაცია იყო ბუნებრივია, იყო არაფორმალური ადგილობრივ დონეზე მომხდარი კომუნიკაცია. Თანჩე დეტალებს თქვენ ის ნებართვით ვერ ჩავამავდები. ბატონო, მთავარი კითხვა ამ დროისათვის არის ვის ეკისრება პასუხისმგებლობა აი ამ ინციდენტზე. რადგან თქვენ არ გაქვთ ჯერჯერობით სრული სურათი აი ამ ვითარების, გაქვთ თუ არა პასუხი ამ კითხვაზე? სრული სურათი რო გვექნება, ალბათ მაშინ შეგვეძლება თქვათ რა მოხდა და ვისი და რა დონის პასუხისმგებლობა და რომელი მხარის უშუალოდ შეიძლება დადგეს. კი ბატონო. დიდი მადლობა, ესეთი იყო ის განმარტებები, რაც ჩვენ მოვისმინეთ სასაზღვრო პოლიციის უფროსის მხრიდან, მას შემდეგ რაც ორი მესაზღვრე უკვე გადმოეცა ქართულ მხარეს, როგორც აღნიშნეთ, თავად მესაზღვრეები ჯერჯერობით მედიასთან კომენტარებს არ აკეთებენ, აქ იმყოფებიან ჩვენთან ერთად მათი ოჯახის წევრები, რომლებიც აცხადებდნენ, რომ ეს ორი ადამიანი პერიოდულად მიდიოდა სამორიგეოდ საგუშაგოზე, საზღვრის მონაკვეთზე და მას შემდეგ რაც ისინი ოჯახებს არ დაუკავშირდნენ, ამის შემდეგ უკვე მათ შეიტყვეს, რომ სავარაუდოდ მოხდა ამ ორი ადამიანის დაკავება, თუმცა რატომ და რისთვის დააკავეს ისინი რუსმა სამხედროებმა ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია, ამიტომ რომ თავად ამ მესაზღვრეებს მედიასთან კომენტარები არ გაუკეთებიათ და როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, ამის შესახებ მათაც არ აქვთ ჯერჯერობით ინფორმაცია. ორი კვირა მიდიოდა რავი, ორი კვირა ისვენებდა, ხან ერთი თვე მიდიოდა, ერთ თვე ისვენებდა რა და ესე რა. თვითონ რეკავდა ხომ, ჩვენ ვერ ურეკავდით, ანუ ისეთი ადგილია, რომ იქიდან თვითონ ნავიდეს რა და თვითონ უნდა არეკოს. წარმოდგენა არ მაქვს რა მოხდა რა, ეხლაც ვერ გამიგია რა მოხდა და როგორ და რატომ მოხდა საერთოდ რა. სტანდარტის რა ვიცი, ალბათ თვითონ იტყვის ალბათ, არ ვიცი. ასე რომ ორდღიანი დაკავების შემდეგ ორი ქართველი მესაზღვრე უკვე გადმოეცა ქართულ მხარეს, როგორც აღნიშნეთ, ჯერჯერობით თავად მესაზღვრეები მედიასთან არ გამოჩენილან და განსაკუთრებით საინტერესო იქნება უკვე მათი განცხადებები და კომენტარები, მეტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, როგორ დააკავეს ისინი რუსული მხარის წარმომადგენლებმა და კონკრეტულად რას მოყვა ეს დაკავება. ჩვენ ველოდებით უკვე მათ განცხადებებს მედიასთან და საინტერესო იქნება, რას იტყვიან თავად მესაზღვრეები ორდღიანი დაკავების შემდეგ. მადლობა, ეს ლევან ჩუგოშვილი იყო. ქართველი მესაზღვრეების დაკავებას საგანგაშოს უწოდებს მმართველი გუნდი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრები საერთაშორისო პარტნიორობის ჩართულობაზე ამახვილებენ ყურადღებას. ხელისუფლებას არასათანადო რეაგირებაში ადანაშაულებს ოპოზიცია. უმცირესობა საზღვრის დაცვის პრობლემაზე მიუთითებს. აუცილებელი არის საოკუპაციო ხაზის პირა ზოლი იყოს სათანადოდ დაცული და მეორე ყოველი ასეთი შემთხვევის დროს საერთაშორისო ზეწოლა უნდა იყოს უფრო ძლიერი, რუსეთი უნდა იხდიდეს ფას ასეთ ვითარებებში და ხელისუფლების ქმედებები უნდა იყოს გაცილებით ქმედით. არ ჩანს ხელისუფლების აქტიურობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თუ სხვა სახელმწიფოებთან მართებაში, როდესაც რუსეთის ჩადის ასეთ დანაშაულს მუდმივად. რასაკვირველია საგანგაშოა და საგანგებო განცხადება უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით და ზუსტად უნდა ვიცოდეთ რა მოხდა. რეაგირება უნდა იყოს პროფესიონალური და რეაგირება უნდა იყოს ძალიან ზედმიწევნით ინფორმაციული. ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური ჩართულობით და იმ ტაქტიკით, რასაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარება ქვია, შემდეგ მოლაპარაკებების პროცესებიც არის და ძალიან ხშირად ახერხებთ ხოლმე, რომ რაღაცნაირად ნაკლები დანაკარგებით, ასე ვთქვათ, მათ შორის ფიზიკური და მორალური დანაკარგებით ეს პრობლემები აღმოფხვრათ, თუმცა პერმანენტულად ესეთი რაღაცები ხდება, რასაც ჩვენ ვცდილობთ, რომ დაუპირისპიროთ საერთაშორისო პარტნიორების დახმარება და სამშვიდობო პოლიტიკა. სამსახურეობრივი მოვალეობის დროს კიდევ ერთი მამაკაცი გარდაიცვალა, ამჯერად გუდაურში. 36 წლის მამაკაც გუშინ ტვირთ ამწის დემონტაჟისას ტრანსპორტის ნაწილი დაეცა და მიღებული დაზიანებით ადგილზე გარდაიცვალა. პირველადი ინფორმაციით გამოძიება სამთო, სამშენებლო ან სხვა ტიპის სამუშაოებისას უსაფრთხოების სტანდარტების დარღვევით დაიწყო. თავად სამშენებლო კომპანია ფერის წარმომადგენლები მომხდარს უბედურ შემთხვევად აფასებენ და გამოძიების შედეგებს ელოდებიან. გარდაცვლილი სურამში მცხოვრებია, რომელიც სამუშაოდ გუდაურში 2 კვირის წინ ჩავიდა. ჩვენ კომპანიაში მაქსიმალურად დაცულია უსაფრთხოების სტანდარტები, მაგრამ ეს როგორც მე ვიცი, რაც მომხდარიდან გამომდინარე, უსაფრთხოების ნებისმიერი სტანდარტის დაცვაც რომ მომხდარიყო, ეს ფაქტი მაინც დადგებოდა. ეს არის უბრალოდ რაღაც უფრო დაუკვირვებლობით არის მომხდარი რა და დანარჩენი როგორ რანაირად ამას ყველაფერს გამოძიება დაადგეს. არის შესაბამისი ნორმატიული დოკუმენტაცია უსაფრთხოების სფეროში, არის ტრენინგები, არის ინსტრუქტაჟები, ინსტრუქციის ტექსტებია, რომელსაც ეცნობიან დასაქმებულები და ჩვენ მიგვაჩნია რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგად უზრუნველყოფილი ვართ ამ კუთხით, უზრუნველყოფას პერსონალი.
მამუკა ბახტაძის ინიციატივას შავი ჯიპების და ზოგადად საამთავრობო ავტოპარკის შეცვლის თაობაზე დეპუტატები აფასებენ. მმართველი გუნდის წევრები აცხადებენ, რომ მსგავსი ავტომობილები უნდა გამოიყენონ საჭიროების მიხედვით და ეს არ უნდა იყოს ფუფუნების საგანი. პრემიერის განცხადებით საკუთარ ინიციატივას მთავრობის მომავალ სხდომაზე წარადგენს. ეს მე მგონი არ აქვს მნიშვნელობა. თავარია რა ხარჯებია ამ მანქანაში და ამ მანქანებში და რამდენად იტანს ამას და უნდა იტანოს სახელმწიფო. მაშინ არ იყო ახლა მე არ ვიცი რამდენი გადაიხადა ბატონმა მამუკამ, მაშინ ფინანსთა მინისტრობის დროს ალბათ აუდიტი გაარკვევს, მაგრამ მაშინ არ იყო ის პრემიერი, ახლა პრემიერია და სხვა თვალით უყურებს ალბათ რაღაც უნდა დაზოგონ თანხა და არ არის საჭირო, მართლაც არ არის საჭირო რაღაც 100,000-იანი მანქანებით. მივესალმები, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებას ავტომანქანებთან დაკავშირებით, პერსონალურ ავტომანქანებთან დაკავშირებით, რაც უფრო თავმდაბლურად იქნება მომსახურება მანქანებით ან დაუშვათ საჭირო აუცილებლობებით სამინისტროების, პარლამენტის თუ სხვა ოფიციალური დაწესებულების მიმართ, ეს უფრო მეტად შეუწყობს ხალხსა და მთავრობას შორის რაღაცა ტიპის უფრო მეტ ჰარმონიულ ურთიერთობას. ესეთი მშრალი ციფრების მოყვანა რომ რამოდენიმე 1000-ია, ეს ჩემი აზრით ვერ გამოდგება არგუმენტად იმის გამო, რომ ესე ვთქვათ, ამ მანქანების უმრავლესობა ფუნქციონირებს შინაგან საქმეთა სამინისტროში, ფინანსთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში, რომელთა ძალიან მძიმე ფუნქციებია, იგივე გარემოს დაცვის სამინისტროში, სადაც მანქანები კატასტროფულად არ ყოფნით თავიანთი პირდაპირი უფლებამოსილების განხორციელებისათვის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეხლა მთავარი არის, რომ ასე ვთქვათ, ზღვარგადასული ფუფუნების საგანს არ წარმოადგენდეს. სტრუქტურულ ცვლილებებს მთავრობაში შესაძლოა საკადრო შემცირებაც მოყვეს. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრებმა განაცხადეს, თუმცა ასევე აღნიშნეს, რომ მიზანი არა თანამშრომლობის გათავისუფლება, არამედ ეფექტიანი მთავრობის შექმნა. სტრუქტურულ ცვლილებებზე განცხადება პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ სამთავრობო ხარჯი მთლიანი შიდა პროდუქტის 3.9% იქნება, რაც 2 წელში 200 მილიონ ლარზე მეტის დაზოგვის შესაძლებლობას იძლევა. როდესაც ფუნქციები გაერთიანდება, კონკრეტული ფუნქციის განმახორციელებელი დეპარტამენტი ან უსულოდ ან მცირეცვლილებით გადმოვა. რაც შეეხება ზოგადი ფუნქციის, ადმინისტრაციული, ფინანსური შესყიდვები, ასე შემდეგ, აქ მინიმუმ მათი ხელმძღვანელების დუბლირება აღარ მოხდება. ანუ ერთ სამინისტროს ორი როგორ თქვა, კადრების განყოფილების უფროსი არ ჭირდება, ორი მთავარი ეკონომისტი არ ჭირდება და ასე შემდეგ. აი ეს იქნება ეს ერთეული შემცირებები. მომავალში გადაწყვეტილებების მიღების დროს, გადაწყვეტილების დაბადებიდან გადაწყვეტილების განხორციელებამდე დრო, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი არის პერფორმანსის, უნდა შემცირდეს მნიშვნელოვნად. აი ეს არის ძირითადი რესურსი, რეზერვი, რითიც მოხდება თანხების დაზოგვა, რადგანაც ეფექტიანობა გაიზარდება. შემცირება ხარჯის თუნდაც შენარჩუნება იმ ეტაპზე, რაზედაც გვაქვს, მაშინ როდესაც ეკონომიკა იზრდება, ესეც ბიუროკრატიის შემცირებას ნიშნავს ეკონომიკაში, თუმცა შემცირება ისევ და ისევ ეს არის დინამიური პროცესი, ეს არის აქტიური პროცესი, რომელიც არ უნდა მოხდეს ესე ვთქვათ მექანიკურად, და სწორედ ეს არის ესე ვთქვათ ოპტიმიზაციის მიზანი. აღნიშნული ესე ვთქვათ მცირე მთავრობის კონცეფცია არა მარტო ესე ვთქვათ რაღაც შემცირებას ითვალისწინებს, არამედ იმავდროულად მთავრობა უნდა იყოს ეფექტური და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე საჯარო სექტორის მოხელებს ესმოდეს, რომ ბუნებრივი ესე ვთქვათ მათი ეფექტურობის გაზრდისათვის იქნება სწორედ აღნიშნული მცირე მთავრობის კონცეფცია. ცენტრალური აპარატის ნაწილში ჩვენ მილიონ ლარზე მეტი ეკონომია მივიღეთ გაერთიანების შედეგად, თუმცა მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში ეს არ იყო და არც მცირე მთავრობის შემთხვევაში პირდაპირ მექანიკური გაერთიანება არ იგულისხმება, იგულისხმება ეფექტიანობის და გადაწყვეტილებების უფრო სწრაფად მოკლე დროში განხორციელება და მომხმარებლებამდე, მათ შორის სახელმწიფო სერვისების მიტანა. რაც შეეხება მცირე მთავრობის კონცეფციას, აქაც ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან სწორი და მარტივი მესიჯები გვაქვს და ავიღეთ ამ თემაზე შესაბამისი ორიენტირი. ჩვენ მნიშვნელოვნად ვამცირებთ ზოგადად სახელმწიფო ზომას ეკონომიკაში. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ის ცვლილებები, რომელიც შეეხება სამინისტროებს, ეს არ უკავშირდება მხოლოდ იმას, რომ ჩვენ ჩამოვიყვანოთ
სახელმწიფოს როლი მთლიან ეკონომიკაში 3.9%-ზე. ეს ფიზიკურად იქნება შესაძლებელი მხოლოდ ამ სამინისტროების ხარჯზე. ჩვენ საუბრობთ მთლიანად ზოგადად სახელმწიფოს ბიუროკრატიაზე, მთელი სახელმწიფოს მონაწილეობა ეკონომიკაში ჩვენ უნდა გავსაზღვროთ 3.9 დონეზე, ეს უნდა იყოს ზედა ზღვარი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ დღევანდელ დღესთან შედარებით ჩვენ საშუალება მოგოცემა 2 წლის განმავლობაში 200-დან 250 მილიონ ლარამდე გამოვანთავისუფლოთ და მივმართოთ სოციალურ პროგრამებზე. პრემიერ-მინისტრმა ბრიფინგი საქსტატის მონაცემებით დაიწყო, რომლის მიხედვითაც მაისში ეკონომიკურმა ზრდამ 7.5%-ს მიაღწია. მამუკა ბახტაძის თქმით, ასეთი მაჩვენებელი იმის დადასტურებაა, რომ მთავრობა სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებს. საქართველოს ეკონომიკურმა ზრდამ მაისში მიაღწია 7.5%-ს. ასეთი მაჩვენებელი არის იმის ნათელი დადასტურება, რომ მთავრობა ატარებს სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას. ეკონომიკური ზრდის ხარისხობრივი ეფექტიც არის გაუმჯობესებული. აქ პირველ რიგში მინდა შევეხო ექსპორტის დას, რომელიც მინდა შეგახსენოთ, რომ ამავე პერიოდის წინა წელთან შედარებით არის 50%-ით გაზრდილი. რაც ასევე ამ ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იყო. 2018 წლის 27 ივნისს საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ეკონომიკური რეფორმების პროგრამის ხარდასაჭერად დაამტკიცა გაფართოებული დაფინანსების მექანიზმი, რომელიც მნიშვნელოვანი ხარდაჭერაა საქართველოს 3-წლიანი პროგრამის მეორე მიმოხილვის. სავალუტო ფონდი ასევე მიუთითებს, რომ ეკონომიკური ზრდა მოსალოდნელზე მაღალია, გაუმჯობესებულია ფისკალური და საგარეო პარამეტრები, მნიშვნელოვანი პროგრესია დაფიქსირებული სტრუქტურული რეფორმების გატარების თვალსაზრისით. ამავე დროს ფონდი ერთმნიშვნელოვნად მიესალმება ეკონომიკური მზრდის მხარდაჭერ სტრუქტურულ რეფორმებს, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიში საქართველოს შესახებ ფონდმა საქართველოსთვის 42 მილიონ დოლარზე მეტი თანხის გამოყოფის გადაწყვეტილების შემდეგ 2018 წლის კონსულტაცია დაასრულა. გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად გლობალური კრიზისის ფონზე საქართველოში პოზიტიური მაკროეკონომიკური ვითარება იყო. ორგანიზაციის შეფასებით ეკონომიკური პოლიტიკის ჩარჩო გაძლიერდა, ინფლაცია შეიზღუდა, ხოლო ფისკალური დეფიციტი კარგად იმართებოდა. სავალუტო ფონდის შეფასებით საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი გაიზარდა და ქვეყნის საგარეო ეკონომიკური პოზიცია გაძლიერდა. ეს გზავნილებია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიშიდან. საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა სრულად პასუხობს მიმდინარე გამოწვევებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მიიჩნევს, რომ გატარებული მონეტარული პოლიტიკა არსებული მდგომარეობის შესაბამისია. საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთ გამოწვევად კვლავ დოლარიზაციის მაღალი დონე რჩება. დოლარიზაცია ზრდის ქვეყნის მოწყვლადობას, საგარეო რისკების მიმართ და აფერხებს მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობას. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ეროვნული ბანკის პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს შემოღებას. ფონდი სრულად იზიარებს ეროვნული ბანკის პოზიციას, რომ ამ ჩარჩოს ფარგლებში შემოღებული პრუდენციული ღონისძიებები შეამცირებს შინამიურნეობების მზარდ საკრედიტო დავალიანებასთან დაკავშირებულ რისკებს. საქართველომ შესამჩნევ პროგრესს მიაღწია რეფორმების გატარებით და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხარდაჭერით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს მოსალოდნელზე უფრო მეტი ეკონომიკური ზრდა. ინფლაცია სწრაფად შემცირდა 2018 წელს, გაიზარდა ინვესტიციები, შემცირდა ფისკალური დეფიციტი და პარალელურად გაიზარდა შემოსავლები. სტაბილური რჩება საბანკო სექტორი, გაუმჯობესდა საბანკო სექტორის რეგულაციები, მონიტორინგი და ფინანსური უსაფრთხოება. ეს ყველაფერი დადებითი სიგნალია უცხოელი ინვესტორებისთვის. ფიქრობ, რომ საქართველოს ეძლევა მეტად ინკლუზიური ეკონომიკის განვითარების შესაძლებლობა, რაც მოიცავს განათლების სისტემის რეფორმირებასაც. ჩვენ ახლა საუბარს განვაგრძობთ სტუმართან. ფინანსთა მინისტრი ნიკოლოზ გაგუა უპასუხებს ქრონიკის კითხვებს. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ მაყურებელს უკვე გავაცანით პრემიერის განცხადება, ასევე სავალუტო ფონდის ანგარიში ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით. რასთან გვაქვს საქმე, როდესაც სავალუტო ფონდის მტკიცებით მათ შორის არის სტატისტიკური მონაცემები, რომლის მიხედვით ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა არის, თუმცა მათ შორის თქვენს ხელისუფლებაც აღიარებთ, რომ ქვეყანაში ვერ იძლევა სიღარიბე.
მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ბუნებრივია ის მაჩვენებელი, რომელიც გამოქვეყნდა დღეს ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით. ბუნებრივია ეს აბსოლუტურად გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს 7.5%-იანი ზრდა, ეს არის ძალიან კარგი და ძალიან მაღალი მაჩვენებელი. გასულ თვეში ზრდის მაჩვენებელი ასევე მაღალი იყო 6.5% და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული ტენდენცია გაიზრდება, გაძლიერდება, საშუალო ეკონომიკური ზრდა აჭარბებს 6%-ს, ეს არის უფრო მაღალი ვიდრე ჩვენი პროგნოზი და მაღალი ეკონომიკური ზრდა არის იმის გარანტი, რომ რა თქმა უნდა ქვეყანაში უკეთესობა იყოს და კეთილდღეობა გაიზარდოს ქვეყანაში. ბუნებრივია ესე ვთქვათ ის პრობლემები, რაც ქვეყანაში არსებობს, რაც თქვენ ქვეყანაში, რაც თქვენ შეკითხვაში დაისვა. ბუნებრივია ჩვენ რა თქმა უნდა ვაღიარებთ, თუ არსებობს პრობლემა, არსებობს უმუშევრობის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, არსებობს სიღარიბესთან დაკავშირებული პრობლემები, თუმცა ეს არ არის ის საკითხები, რომელიც შესაძლებელი ერთ დღეში იქნას დაძლეული. ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი ეკონომიკური ზრდა და ის რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია არის, რომ ეს პრობლემა უფრო და უფრო შემცირდეს. და სწორედ აღნიშნული ტრენდის შემცირებასაც, ესე ვთქვათ, ჩვენ ვადევნებთ თვალყურს იგივე უმუშევრობის სტატისტიკასთან დაკავშირებით. უმუშევრობა ქვეყანაში პირობითად მნიშვნელოვნად ნაკლებია, ვიდრე იყო რამოდენიმე წლის წინ და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. თქვენ საუბრობთ უფრო სწორად დინამიურ პოზიტიურ დინამიკაზე საუბრობთ. თქვენ იმაზე რომ წინ იდგმება ნაბიჯები, თუმცა აღიარებთ რომ სიღარიბე არის, თუმცა თუ რეფორმები სწორი იყო, ეფექტური იყო, ისე რომ თქვენთვის მისაღები ეკონომიკური ზრდა მოყვა ამ ყველაფერს, მაშინ რატომ გახდა საჭირო თუნდაც სამთავრობო ცვლილებები? რასთან გვაქვს საქმე? სწორედ ამას გეკითხებით, იმიტომ რომ მაყურებლისთვის შესაძლოა გაუგებარი იყოს პარალელურად პოზიტიურ დინამიკაზე საუბარი, პოზიტიურ სტატისტიკაზე საუბარი, თუმცა პარალელურად აღიარება სიღარიბესთან დაკავშირებით და ამას მიყოლებული სამთავრობო ცვლილებები. მოდი დაუბრუნდეთ, ესე ვთქვათ, ეკონომიკის ანალიზს, ესე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი საუბარის მიზანია სწორედ გავიაზროთ, განვიხილოთ, გავაანალიზოთ, როგორი მდგომარეობა, როგორ დინამიკა ეკონომიკაში, იგივე სავალუტო ფონდის შეფასებები, რომელიც განხორციელდა გუშინ აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ დაამტკიცა წარმატებით პროგრამის მეორე მიმოხილვა, რომელშიც ძალიან პოზიტიურად არის აღნიშნული ყველა ის რეფორმა, ყველა ის მთავრობის მიერ დაგეგმილი ღონისძიებები, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და აღნიშნულია, რომ სწორედ ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული ღონისძიებები იქნება სტრუქტურული რეფორმები, იქნება ეს ჭარბვალიანობასთან და პასუხისმგებლობებიანობასთან დაკავშირებული რეფორმები, განათლების რეფორმა, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტები, სწორედ ეს არის ის გასაღები, რომლითაც ესე ვთქვათ, უნდა გადავჭრათ სიხარიბის და ინკლუზიური ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებული საკითხები. ანუ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რეფორმები და დარწმუნებული ვართ, სავალუტო ფონდიც გვიჭერს აღნიშნულში მხარს, რომ აღნიშნული რეფორმები ძალიან სწორი და ადეკვატური პასუხია იმ პრობლემების წინაშე, რომელიც რეალურად არსებობს, იმ გამოწვევების წინაშე, რომლის წინაშეც დღეს ჩვენი მთავრობა სავალუტო ფონდი ამბობს ასევე, რომ საქართველო კვლავაც მოწყვლადია საგარეო შოკების მიმართ, მათ შორის ძირითად სავაჭრო პარტნიორ ფაზრებში მიმდინარე პროცესების მიმართ. როგორ აპირებთ ამ მიმართულებით მდგრადი გარემოს შექმნას ქვეყანაში? ბუნებრივია ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური პრობლემა ქვეყნისათვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის პარალელურად არ დაგვავიწყდეს ის სისუსტეები, ესე ვთქვათ, რომელიც ჩვენს ეკონომიკას გააჩნია, ეგრეთ წოდებული მოწყვლადობები, ეს არის მიმდინარე ანგარიშის მაღალი დეფიციტი, მაღალი დონის დოლარიზაცია, ძირითადად ეს ორი ფაქტორია, რაც ქმნის მოწყვლადობას საგარეო
შოკების მიმართ. ჩვენ კლავაც ესე ვთქვათ ძალიან მკაცრად და ძალიან მონდომებული ვართ ამ ორი მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაღალმა ეკონომიკურმა ზრდამ არ შეასუსტოს ესე ვთქვათ ეკონომიკური რეფორმებისადმი სწრაფვა, ჩვენ ესე ვთქვათ გვაგრძელებთ იმ ეკონომიკურ რეფორმებს ისეთივე აქტიურობით, როგორც ეს იყო დაგეგმილი და ამ ორი მიმართულებით ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის თანმიმდევრული შემცირება, რომლის ესე ვთქვათ წარმატებული ნაბიჯები უკვე ჩვენ გვაქვს, წარმატებული შედეგები უკვე ჩვენ გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა იყო 2017 წელს და იგივე ლარიზაციასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს რეალურად მნიშვნელოვანი პოზიტიური შედეგები, რომელიც უნდა გაგრძელდეს ახალი რეფორმების კვალ-დაკვალ, რაც ბუნებრივია უფრო მეტ სიჯანსახეს მისცემს ქართულ ეკონომიკას. ვთვლით, რომ ეს ორი რეფორმა ჭარბვალიანობასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის გრადის ზრდისათვის და იმისათვის, რომ მნიშვნელოვნად შემცირდეს მოწყვლადობები ქართულ. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ დღეს თქვით, რომ მცირე მთავრობის კონცეფციაზეც მინდა გითხოთ. მცირე მთავრობის კონცეფცია არ ნიშნავს საკადრო შემცირებებს, თუმცა აქ აღინიშნა, რომ ხელფასების ფარდობა მთლიანში და პროდუქტთან შედარებით უნდა შემცირდეს. რას ნიშნავს ეს, რომ გვიმარტოთ კადრების შემცირება არ იგეგმება, თუმცა იგეგმება რის ხარჯზე ამ ფინანსების დაზოგვა? ბუნებრივია, ესე ვთქვათ, ზოგადად ბიუროკრატიის ზომა, ესე ვთქვათ, მთავრობის ზომის ერთ-ერთი სწორი საზომია, მაგრამ მთავრობის ფარგლებში გაცემული ხელფასის მოცულობა, მისი ფარდობა ზოგადად ეკონომიკის ზომასთან, ანუ მთლიანში და პროდუქტად. ეს მაჩვენებელი ჩვენ 2018 წელს გვაქვს დაახლოებით 4.3%-ის ფარგლებში, ხოლო 2018 წელს გვაქვს 4.3%-ის ფარგლებში, შემდეგ წელს გვექნება 3.9%-ის ფარგლებში. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი შემცირება, თუნდაც იმის ფონზე, რომ ეს პრაქტიკულად არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დაწყებული 2003 წლიდან. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დაწყებული 2003 წლიდან. საერთაშორისო ანალოგებს თუ შევადარებთ, ეს არის ერთ-ერთი გამოკვეთილად დაბალი მაჩვენებელი, თუმცა როცა ჩვენ მთავრობის ზომის სიმცირეზე ვსაუბრობთ, აქ ეს ჩვენ არ გულისხმობთ, რომ და არ ვაკავშირებთ ამას გაშვებებთან, უფრო მეტიც ესე ვთქვათ, მთავრობის სამთავრობო სექტორში უნდა გაიზარდოს ეფექტიანობა და ძალიან მნიშვნელოვანია მცირე მთავრობის კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს ყველა საჯარო მოხელესთვის, რომელიც გაწმენთ, რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ქვეყნისათვის. მადლობა ნიკოლოზ გაგუა, ფინანსთა მინისტრი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს, ჩვენ სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. გურჯაანში ხანძარს 2 წლის გოგონა ემსხვერპლა, სოფელ ახაშენში ცეცხლი ყაჭიურების ორსართულიან სახლს გაუჩნდა, სადაც 2 ბავშვი იმყოფებოდა. გურჯაანის მერის ინფორმაციით, არასრულწლოვანი ბიჭის გადარჩენა მოხერხდა, თუმცა ძლიერი ცეცხლის გამო 2 წლის გოგონა ვეღარ გამოიყვანეს. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ამ დრომდე უცნობია. სახლიდან გამოვედი ხმაურზე. რომ გამოვედი ეს ამბავი იყო მარტო ერთადერთი სახანძრო მოსული გურჯაანისა. მე მოვიდა ორივე თელავიც მოვიდა, ყვარელიც მოვიდა, რომ ერთი ვეღარ აკრობდა, ვრეკავდით აქედან მოგაშველეთ გურჯაანი, თელავი მეთქი ვრეკავდით. მაგრამ ამ ცეცხლს ვინ ჩააქრობდა? მოვიდა თუ არა თელავის სახანძრო, მაშინ შევიდნენ შიგნით. მაგრამ ბავშვი ვერ იპოვნეს იმ წუთში, მაგრამ მე იპოვნეს კარებში. გაიგუდა ბავშვი ვეღარ გამოვიდა და ჩაიწვა შიგა. მეორე ბავშვიც იყო. მეორე ბავშვი გადარჩა, მეორე ბავშვი მამამ გამოიყვანა. რომ გამოვედი, პაჟარკამანდაც მოსული იყო და თქვენს რომ ბავშვს ვერ აუპოულობთ. ბავშვი დაიღუპა 2 წლისა. გოგო. მომღერალ ირაკლი ნოზაძის დაჭრის საქმეზე ბრალდებულებს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. თამთა ჯანჯღავას გამოძიება მკვლელობის მცდელობას ედავება, ნათია თოფურიას კი დანაშაულის შეუტყობინებლობას. ადვოკატი დაკავებულთა გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას ითხოვდა, მკვლელობის მცდელობაში ბრალდებულმა კი სასამართლოს ხდომაზე განაცხადა, რომ ის არ მიიმალებოდა და რეალურად ნოზაძის მოკლა განზრახული არ ჰქონდა. მოსამართლემ არ გაიზიარა მათი პოზიცია და სახელმწიფო ბრალდებულს დაკავებულთა შვილებზე მეურის მოძებნა დაავალა. რაც შეეხება მომღერლის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის რეანიმაციული განყოფილებიდან პალატაში გადაიყვანეს, თუმცა მისი დაკითხვა ვერ მოხერხდა. ჯგუფ ქუჩის ბიჭების წევრი ირაკლი ნოზაძე იგივე პიკასო 25 ივნისს თბილისში დაჭრეს.
პირველი ის რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, მაგრამ იმ კონდიციაში არ არის ირაკლი, რომ გამოკითხვაში, ანუ საგამოძიებო მოქმედებაში მიიღოს მონაწილეობა. შესაბამისად, გამოკითხვა გადაიდო. მას მიადგა ფიზიკური ზიანი და იყო დაჭრილი და იყო ყოფითი ვალის თემის გამო, ანუ საყოფაცხოვრებო ვალი იყო. ბევრი ინფორმაცია ვრცელდება ზოგადად ამ საქმეზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რეალობასთან კავშირი ამას არ აქვს. ვალი ჰქონდა დასაბრუნებელი ირაკლის საღამომდე, შესაბამისად ვერ მოახერხა დროულად დაბრუნება, როგორც თვითონ ამბობს. აი ამ ნიადაგზე წარმოიშვა კონფლიქტი და მისგან მოულოდნელად გახდა და ანუ მიიღო დაზიანებები. მოვისმინე ეს ვერსიების, რომ ნარკოტიკი, წამალი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ცალსახად მინდა განვაცხადო, რომ არის ჭორი. არ ვიცი, ბინძური ჭორი თუ ვინმემ განზრახააგო, მაგრამ არის ჭორი, ამას რეალობასთან კავშირი არ აქვს. ხორავას ქუჩის მკვლელობის საქმეზე შექმნილმა საგამოძიებო კომისიამ დღეს 3 მოწმე გამოკითხა. ესენი არიან ნიკა ვაჩეიშვილი, მისი მეუღლე და ხორავას 4 ნომერში მცხოვრები კიდევ ერთი ქალბატონი. პირველი 2 მოწმის განცხადებით ისინი ლევან დადუნაშვილის დაჭრის ფაქტს შეესწრნენ, თუმცა ნიკა ვაჩეიშვილი ამბობს, რომ ის სამართალდამცველებს არ დაუკითხავთ. დაკითხეს მხოლოდ მისი მეუღლემ. საგამოძიებო კომისიის ხდომა ცოტა ხანში ისევ განახლდება, დეპუტატები სავარაუდოდ დღეს კიდევ ერთ მოწმეს გამოკითხავენ. დღეს ძალიან რთული იყო მოსმენა ადამიანური და მორალური თვალსაზრისით იმ ჩვენებების, რომელიც ვაჩეიშვილისგან და ბატონი ნიკოლოზის მეუღლისგან მოვისმინეთ, თუმცა რაიმე ისეთი ახალი ხელშესახები, რომ გამოძიებას რაიმე მისცეს განვითარებულ მომენტთან დაკავშირებით, ასეთი მათ სამწუხაროდ არ ვთქვათ. როდესაც ამ საქმეს ზოგადად შეიძლება სავსებით სამართლიანად მოყვა საზოგადოებრივი პროტესტი, მაშინ იყო 3 მთავარი კითხვა. ეს 3 კითხვა შეეხებოდა ფარდულს და მის დანგრევას, გაღუნულ დანას და სუბელიანის თემას. სუბელიანი დღეს დაკავებულია, აღმოჩნდა მეორე დღესვე, რომ დანა გაღუნული არ არის, ამაზე კითხვის ნიშნები პრაქტიკულად აღარ რჩება და ფარდულს რაც შეეხება სანტიმეტრების სიზუსტით შეიძლება მისი აღდგენა. დღეს ხდება აბსოლუტურად სხვა ტიპის კითხვები. ამ კითხვებზე პასუხებისათვის ჩვენ დავიბარებთ გამომძიებელი დაბარებულია თანამდებობის პირებში ნაგასაკუთრებელ სამინისტროს და ამ კითხვებსაც უნდა ამოუწურავი პასუხები და ეს კითხვები აუცილებლად გვექნება ჩვენ მათ შორის ძალიან კრიტიკული მიმართულებითაც. როგორ დაარტყეს არ დამენახე. გარეთ იდგა ვიღაცა შავებში, კარგ კოსტიუმში, კარგი აღნაღობისა და შიგნით ვინც ურწყამდა ამბავს ეუნება კარგი ბიჭო უკვე კვტარიაო გეყოფაო მერე გამოიყვანეს იქიდან ეს ბიჭი და იყო кайხანი ნუ მშობლების მოვიდნენ და წაიყვანეს და ერთი ამბავი იყო ზაზა სარალიძე ვაგასაბურთალოს პოლიციის სამმართველოში დაიბარეს, ის ზვიად კუპრავას წინააღმდეგ დაწყებული გამოძიების ფარგლებში მოწმის სტატუსით დაიკითხა. საქმე ეხება 12 ივნის თბილისის საქალაქო სასამართლოში მომხდარ ინციდენტს. რატო გამოვიდა სასამართლო დარბაზიდან ზვიად კუპრავა, რატო ჩავიდა სასადილოში, რა მოხდა სასადილოში და ყველაფერი აბსოლუტურად დეტალებში მოვახსენე გამოძიების. აქ ვერანაირ ბრალეულობას ვერ ხედავ, ვერანაირ სამართლებრივ გადასტომას ვერ ხედავ. იქიდან გამოდიოდა რომ ყურადღება არის ფაქტიურად გამახვილებული იმ სიტყვებზე, რაც ზვიად კუპრავამ წარმოთქვა მოსამართლეზე, მაგრამ იქ არ არის დაზუსტებული არც პოლიციის მხრიდან, რომელმა მოსამართლემ გასცა ის ბრძანება, რომ კუპრავა უნდა ასულიყო სასამართლო დარბაზში და არც კუპრავადან იყო დაზუსტებული ის ინფორმაცია, რომელიც მოსამართლეს გულისხმობდა. წელს აბიტურიენტებს ყველაზე რთულ პერიოდში ყველაზე მაღალი ტემპერატურაც დაემთხვა, თუმცა ამას ისემატება, რომ 22 საგამოცდო ცენტრიდან კონდიცირება მხოლოდ 1-შია. მაია მინოშვილის თქმით, ყველა ცენტრის გაგრილება სოლიდური ბიუჯეტი სჭირდება და ეს მხოლოდ პილოტირების შემდეგ გაკეთდება. წელს ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის 39,000-მდე აბიტურიენტია რეგისტრირებული. მინისტრის პირადი ინიციატივა იყო კონდიცირების სისტემა შემოიღო ყველა ასე ვთქვათ საგამოცდო ცენტრში, მაგრამ პილოტირების რეჟიმში ეს წელს დაიწყო რუსთავის საგამოცდო ცენტრიდან, იმიტომ რომ რუსთავის საგამოცდო ცენტრი არის
ყველაზე ასე ვთქვათ ცხელი. ყველა საგამოცდო ცენტრში დარიგებულია ტექნიკა, გამართულია ტექნიკა, უბრალოდ ეს ბოლო დღეა როცა უნდა იყოს ბოლომდე გამართული და ხვალ 30 ივნისს დაგეგმილი გვაქვს ტექნიკური რეპეტიცია, როცა ყველა იქნება ადგილზე საგამოცდო ცენტრის თანამშრომლები და ჩვენ შევამოწმებთ ამ. პირობითად ვამბობ, თუ 9 საათზე იწყება გამოცდა, აბიტურიენტი აუცილებლად 8 საათზე უნდა გამოცხადდეს. ის რაც უნდა მოიტანოს და ეხლა თუ მეტეს აქტუალურია წყალი პლასმასის ბოთლში აუცილებლად. აბიტურიენტების რთულ პირობებზე ისაუბრეს მთავრობის ხდომაზეც, როგორც პრემიერ-მინისტრმა მინისტრთა კაბინეტის შეკრებამდე განაცხადა, ეროვნულ გამოცდებზე კონდიცირების საკითხის დაგეგმა უკეთ შეიძლებოდა. ჩვენ მთავრობის ხდომაზე ამ საკითხზე აუცილებლად ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება ეს უმოკლეს ვადებში მოგვარდეს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იყო საკითხი, რომლის დაგეგმაც ალბათ უკეთ შეიძლებოდა. მე გავარკვევი დეტალებში, თუ რატომ მოხდა ეს და რატო დადგა ესეთი გარემოება, რომელიც არის ძალიან ცუდი. მიწისქვეშა პარკინგის და ავტობუსების ჩავარდნილი ტენდერები დღეს ოპოზიცია საკრებულოს ხდომაზე სწორედ ამ საკითხებს აყენებს. ნაციონალური მოძრაობა მერის პასუხისგებლობაზე საუბრობს. პარტიის წევრის ირაკლი ნადირაძის განცხადებით, მუნიციპალური ორგანო პრობლემის სიმწვავეს ვერ აღიქვამს და საკითხს გულგრილად უყურებს. საკრებულოს ხდომაზე აღნიშნული თემების გარდა დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხების შესახებ უკვე 1 საათია მსჯელობენ. გავცობა დაუშვათ რაღაც ინფორმაციების, რომელიც არ არის სწორი, ხო? თვეების მანძილზე დედაქალაქის მერიამ მიიღო გადაწყვეტილება შეეთავაზებინა ბიზნესისთვის გარკვეული ეკონომიკური მოდელები, სადაც კერძო საჯარო პარტნიორობის საფუძველზე ქალაქისთვის შეიქმნებოდა დამატებითი საპარკინგო ინფრასტრუქტურა. ამ ეკონომიკური მოდელებით არ დაინტერესდა ბიზნესი. 100 ავტობუსის შემოყვანასთან დაკავშირებით რომ განცხადება გააკეთა ქალაქის მერმა და შემდეგ რა თქმა უნდა უმრავლესობის წევრებმა თქვით რომ წლის ბოლომდე 100 ავტობუსი შემოვიდა დედაქალაქში. სამწუხარო რეალობა არის ის რომ ეს განცხადება რაღაცნაირად განცხადებად დარჩა. ძალიან მარტივი შეკითხვაა მუდმივად ყველაფერი ჩაუვარდეს დედაქალაქის მთავრობას და უმრავლესობას. მე არ გონია ნორმალური, მათ შორის პარკირებაზე, რაზეც ახლა ვახტანგ შაქარიშვილი საუბრობდა უკაცრავად, მაგრამ ეს პროექტი ჩაგევარდათ პირველ ეტაპზე და ეს ტენდერიც ეგრეთ წოდებული ჩავარდა, აქ ავტობუსების ამბავი ჩავარდა, ღამის ეკონომიკაც ფაქტობრივად ჩაგევარდა და ხომ არ აღიარებთ იმას, რომ რაღაცნაირად ჩავარდნა გაქვს. არჩევნები ადასტურებს, რომ ჩავარდნებით მოდიხართ აქამდე. ხა რაც შეეხება კონკრეტულად აი ამ ტენდერებს, დიახ, ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი მთავრობა, სადაც ცდილობა გვაქვს, რომ მივიღოთ ისეთი პირობები, მათ შორის ავტობუსებთან დაკავშირებით, სადაც მორგებული იქნება დედაქალაქს, მორგებული იქნება ჩვენს ინტერესებს, ბიუჯეტს და ადგილობრივ მაცხოვრებლებს. დრო იყო, რომ ქალაქში საერთოდ არ არსებობდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მაშინ გადაიდგა პირველი ნაბიჯები და გაჩნდა ეს ტრანსპორტი. მე ეს ტრანსპორტი ძველდება და უნდა გაუმჯობესდეს ეს. ეხლა უმრავლესობაში თქვენ ახართ, ხელისუფლება თქვენ ახართ და თქვენ გევალებათ ეგრე. ჩვენ ჯინაზე კი არ უნდა გაუმჯობესოთ ტრანსპორტი და ჩვენ ჯინაზე კი არ უნდა იყიდოთ ახალი ავტობუსები. თავისთავად უნდა იყიდოთ. იუსტიციის ყოფილი მინისტრი ზურაბ ბადეიშვილის და სასჯელ ახსნილების დეპარტამენტის ყოფილი თავმჯდომარის დავით ჭაკუას საქმეზე ირმა ინაშვილი დაიკითხა. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ბრალდების მოწმეა მანგლდანის საპყრობილეში გადაღებულ კარანტინის დაშლის ვიდეო ჩანაწერზე ისაუბრა. პროკურორის მტკიცებით ჩვენებები ამტკიცებს, რომ წინა ხელისუფლების პირობებში პატიმართა სისტემურ წამებასთან ჰქონდა საქმე, რასაც არ ეთანხმებიან ბრალდებულთა ადვოკატები. გამოძიება ზურაბ ბადეიშვილსა და დავით ჭაკუას უფლებამოსილების გადამეტებას, თანამდებობის ბოროტად გამოყენებას, მტკიცებულებათა ფალსიფიკაციას, პატიმრების წამებას და ძალადობას ედავება. მოწმის ჩვენება ბრალდების ხარისათვის მნიშვნელოვანი არის იმდენად, რამდენადაც იგი უშუალოდ იყო ჩართული იმ კადრების მოპოვებაში, რაც საზოგადოებისთვის ცნობილი არის ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლის კადრების სახელით. ეს იყო სისტემური დანაშაული და დღევანდელი მოწმის ჩვენებით დადასტურდა, რომ იმჟამინდელ ოპოზიციას ქართული ოცნების სახით ამ კადრებთან არანაირი შემხებლობა არ ქონია. ვამხილეთ საქართველოს ციხეებში პატიმართა წამების ამსახველი ფაქტები და დღევანდელი სასამართლო
პროცესი სწორედ ამ თემას ეხებოდა, როგორ მოხდა ამ კადრების გავრცელება, ფიგურანტები ვინ იყვნენ, სისტემურ დანაშაულთან კავშირი ჰქონდა რეჟიმს თვითონ და ამ რეჟიმის პირველ პირებს. ქალბატონი ილმა საუბრობდა პენტენსიურ დაწესებულებაში მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენ სასამართლოში ვიმყოფებით ორი პირის ბრალდების საკითხთან დაკავშირებით. მას ამ პირებთან მიმართებით მტკიცებულებაზე დაყრდნობით განცხადება არ გაუკეთებია. დღის სხვა სიახლეების შესახებ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. ეს არის ქრონიკა 5-ზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი თანამოქალაქეებს თურქეთში გამგზავრებისაგან თავის შეკავებას ურჩევს. პომპეოს უწყება ამერიკის მოქალაქეებს მოუწოდებს თავის შეიკავონ 15 პროვინციაში მოგზაურობისაგან, სადაც ტერორიზმის საფრთხე არსებობს. განცხადებაში ნათქვამია ისიც, რომ თურქეთში მოქმედი საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში 10,000 ადამიანი, მათ შორის ამერიკის მოქალაქეებიც არიან დაკავებულები. მათ კი ვინც მაინც გაემგზავრება თურქეთში, რეკომენდაცია ეძლევათ მოერიდონ თავშეყრის ადგილებს და დემონსტრაციებს. ღამის გასათევად კი აირჩიონ ისეთი სასტუმროები, სადაც დაცულია უსაფრთხოების ზომები და სპეციალურად შექმნილ სისტემაში რეგისტრაციით საქმის კურსში ჩააყენონ სახელმწიფო დეპარტამენტის საკუთარი გეგმების შესახებ. ევროკავშირის წევრი ქვეყნები ბრიუსელის სამიტზე ბრექსიტთან დაკავშირებით ერთობლივი განცხადება შეიმუშავეს, ამის შესახებ ევროპის საბჭოს პრეზიდენტი იტყობინება. მისივე თქმით, ორგანიზაციის წევრი ქვეყნები ბრიტანეთს მოუწოდებენ ბრექსიტთან დაკავშირებით არსებული პრობლემების შესახებ საკუთარი პოზიცია წარმოადგინოს. ამისთვის ლონდონს ვადა სავარაუდოდ 2 ივლისამდე მიეცემა. მთავარ პრობლემად კი ირლანდიის საკითხი რჩება, რომელსაც ორგანიზაციაში დარჩენა სურს. საფრანგეთის საკუთარ ტერიტორიაზე მიგრანტების განთავსების ცენტრებს არ გახსნეს. ამის შესახებ ბრიუსელში ევროკავშირის სამიტის მეორე დღეს ქვეყნის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა. მისივე თქმით, საფრანგეთი მიგრანტთა პირველადი მიღების ქვეყანა არ არის. შესაბამისად, არც ლტოლვილთა ცენტრების გახსნის აუცილებლობა არსებობს. მანამდე ევროსაბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა განაცხადა, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები საიმიგრაციო კრიზისთან დაკავშირებით ერთობლივ პოლიტიკაზე შეთანხმდნენ. დონალდ ტრამპის წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელმა პოლ მანაფორტმა რუს ოლიგარქ ოლეგ დერიპასკისგან 10 მილიონი დოლარი ავანსის სახით მიიღო. ამის შესახებ სააგენტო როიტერი გამოძიების ფედერალური ბიუროს მასალებზე დაყრდნობით წერს. პოლ მანაფორტი ტრამპის წინასაარჩევნო შტაბის რუსეთთან შესაძლო კავშირების საქმის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტია. 15 ივნისს სპეციალურმა პროკურორმა შინაპატიმრობის დაცვად მისი ციხეში გადაყვანის გადაწყვეტილება მიიღო. ინდოეთში ჩამოვარდნილი ერთძრავიან თვითმფრინავს ფრენის ვადაგასული სერტიფიკატი ჰქონდა. ამის შესახებ ინდოეთის სამოქალაქო ავიაციის პრესსამსახური იტყობინება. გავრცელებული ინფორმაციით, ბოლო ფრენა თვითმფრინავა 2008 წელს განახორციელა და მას შემდეგ ექსპლუატაციიდან ამოღებული იყო. ბოლო 1 წლის განმავლობაში თვითმფრინავს სარემონტო სამუშაოები უტარდებოდა და 28 ივნისს საცდელი ფრენა შეასრულა. თვითმფრინავი მუმბაის დასახლებულ რაიონში გუშინ ჩამოვარდა, რასაც 5 ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელმა სირიელი ლტოლვილებისათვის ჰუმანიტარული დახმარება გაგზავნა. 60 ტონა ჰუმანიტარული ტვირთი გოლანის სიმაღლეებზე მყოფი ათასობით ძულებით გადაადგილებული პირისთვის გამოიყო. ლტოლვილებმა მედიკამენტები, საკვები, წყალი და პირველადი მოხმარების საგნები მიიღეს. და ბოლოს ისევ საქართველო სვანეთი ჰიდროს მხარდაჭერით მესტიაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობა დაიწყო. ეს არის კომპანია, რომელიც სვანეთში მესტიაჭალა ჰესს აშენებს. პროექტისათვის 65,000 ლარზე მეტი იხარჯება. კომპანიაში ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის ცენტრი მესტიაში პირველად შენდება. მაღალმთიან რეგიონებში გონივრულად მისადაგებული სოციალური სერვისების შექმნა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელსაც ხელი შეუწყო დღესდღეობით და დაიწყო მშენებლობა სვანეთი ჰიდრო და ეს არის მთლიან მესტიის თემზე, მათ საჭიროებებზე მორგებული სერვისი, რომელიც დღემდე არ არსებობდა და უკვე შემოდგომისთვის მესტიის მოსახლეობას ექნება საშუალება, რომ მაღალ
პროფესიული კადრებით და ევროპული დონის მომსახურებით ისარგებლონ. დღეს ყველა სიახლე ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯიზე. ქრონიკა 5-ზე კი ამით დასრულებულია. ნახვამდის.